შენ ელაპარაკე. ნახე ცუდი ადგილი მოგვისვირა. თორნიკე კატა გაასწორო. აი ეგ. თორნიკე სახე დაგვანახე. კატის არა, შენი. შენი მწვანე სახე ტორპედოს თემაში უნდა დავდოთ. <laughs> ჩემ პაპარაცები. რა და ეხლა კომპრომატებს ვამზადებთ. ანუ ვაკრავებთ. მერე უნდა დაგაშანტაჟოთ. თორნიკე ტატუები რო გაიკეთო სახეზე მწვანე. გიხდება. აუ ეგენი ეხლა ძალიან უფორმო რაღაცა მიდღაბნილი. მიტყაბნილი, მიტყაბნილი. გინდა სოლიდარობის ნიშნად ჩვენც წავისვავთ. ლურჯებს. ჯერ ისე როგორც ქართველები. ან წითლებს. დინ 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 დინ. ვერ გავიცი. არ გავცნობ. წითლად რატო? კაი ბიჭური ფერი აქვს. არა ქურდულია. შავად? ეგ კაი ფერია. ეგ მანიაკურია. არა. კაი ფერია შავი. არა შავი მანიაკური ბუსია? აბა რა, შავი არის ელეგანტური ფერი. სოლიდური რაღაცნაირი ხა. თან არ მოგწყინდა? ფანჯარაში დგა. ა? რა? შვებულება გაქვს?